ძალიან მნიშვნელოვანი დღე. დღეს ლეგენდარული ქართველი კომპოზიტორის ბატონი ვაჟა აზარაშვილის დაბადების დღეა. მას 86 წელი შეუსრულდა. მუსიკოსის შემოქმედებიდან არაერთი სიმღერა გვახსოვს, გვიყვარს. ყველას უკლებლივ, მათ შორის გახლავთ ისეთი სიმღერები, როგორც არის სენტიმენტალური ტანგო, დღეები მიდიან, პატარა გოგო, დინამო დინამო, მარტო ერთი ეს სიმღერა რამდღის და არაერთი სხვა სიმღერა. გარდა ამისა, მან არაერთი კომპოზიცია მიუძღვა ჩვენს დედაქალაქსაც და შეგახსენებთ, რომ ხელოვან საქართველოს სახალხო არტისტის ღირსების ორდენის კავალერისა და თბილისის საპატიო მოქალაქის წოდებებიც აქვს მინიჭებული. დილა მშვიდობისა საქართველოს მთელი გუნდი უკლებლივ გილოცავთ ბატონო ვაჟა თქვენს დღეს. გვინდა გიცნოთ ხნეობა, ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე და კიდევ ბევრი სიმღერა დაგეწეროთ და შეგექნათ ჩვენთვის, რადგან თქვენი სიმღერები ჩვენი სიმღერებია ყველასი. და ახლა არ გვინდოდა ჩვენი მაყურებელი დაგვეტოვებინა თქვენი უკდავი მელოდიების გარეშე და ახალგაზრდა თაობის ძალიან ნიჭიერი მომღერალი ნუცა თოფურია შემოგვიერთება და თქვენს უკდავ მელოდიას სენტიმენტალურ ტანგოს ასევე სენტიმენტალურად ააჟღერებს და ამ სახით მოგილოცავთ ჩვენ დაბადების დღეს. დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლებიც უყურებდებიან ამ მოლოცვას და ახლა კი დადგათ, რომ ვისიამოვნოთ თქვენი მელოდიით ნუცა შესრულებით. ხრება ყველაფერი ხრება მიდის ყველაფერი მიდის ხრება ყველაფერი ხრება ჭკნება ერთგულების ტოტი ხდება ყველაფერი ხდება და კვლავ გაზაფხული მოდის სიცოცხლე მღერი სინათლე მღერის ეს გული მღერის მიყვარხა შენ ჩამოწვება პინტი ხრება ყველაფერი ხრება მიდის ყველაფერი მიდის ხრება ყველაფერი ხრება ჭკნება ერთგულების ტოტი ხდება ყველაფერი ხდება და კვლავ გაზაფხული მოდი სიცოცხლე მღერის სინათლე მღერის ეს გული მღერის მიყვარხა შენ ყველამ დაგვივიწყა
სასწაული ხდება დაკვა გაზაფხული სათოფურია ულამაზესი ხარ თავად და ძალიან ლამაზად და შეგვიშურე სიმღერა კიდევ ერთხელ მიულოცოთ ბატონ ვაჟა აზარაშვილს 87 წლის იუბილე მცირე კორექციას ჩავა ესე ვთქვათ მოვახდე ნახვე 87 წლის გამხდარა ის დღეს და გვინდა გისროთ ისეთივე გულით ყველაფერი რითაც გისროთ მანამდეც უბრალოდ ეს პატარა ასაკობრივი მცირე სხვაობა კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ რა